What magic unfolds when the classic Coca-Cola meets green energy? Witness how the factory delivers joy powered by a sustainable future. კომპანია Coca-Cola-ს აქვს გლობალური სტრატეგია მსოფლიოში, რომ მიიღოს მწვანე ელექტროენერგია და ჩვენ რეგიონში პირველები ვიყავით, ვინც დავიწყეთ, გავაკეთეთ ელექტროსადგური, რომელიც და ვიღებთ მზის ენერგიით 1300 კილოვატ ელექტროენერგიას საათში. ეს ენერგია, რასაც ჩვენ ვიღებთ, მთლიანად გამოყენებული არის წარმოებისთვის, ეს არის ჩვენი მოხმარების დაახლოებით 20%. ჩვენ ამ ერთი წლის განმავლობაში დაახლოებით ნახევარ მილიონი დოლარის ეკონომია გვქონდა. მრავალი კონსულტაცია გავიარეთ ამ თემაზე და Huawei-ზე გავჩერდით, იმიტომ რომ და გაამართლა კიდევაც, მუშაობს საუკეთესოდ. არის უმაღლესი ხარისხის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მომსახურება და სერვისი, რომელსაც Helios-ის კომპანია, რომელმაც დაგვიმონტაჟა ეს მზის ელექტროსადგური, საუკეთესოდ გვემსახურება. ერთწლიანი დაკვირვების შედეგად მივხვდით, რომ ეს იყო საკმაოდ წარმატებული ინვესტიცია და ჩვენ ვაპირებთ კომპანია Huawei-სთან ერთად კიდე გავაგრძელოთ ეს პროექტი და გავზარდოთ ელექტროენერგიის წარმოება. Coca-Cola-ს პროექტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტი Helios Energy-ისთვის, მისი მასშტაბიდან გამომდინარე. ჩვენ თავდაპირველ ეტაპზე განვავითარეთ დაახლოებით 700 კილოვატის სიმძლავრის სადგური, ხოლო შემდგომ, როდესაც დაინახა Coca-Cola-მ თუ როგორი მნიშვნელოვანი სარგებელი მოქონდა ამ სადგურს საწარმოსთვის, ჩვენ ორჯერ გავზარდეთ. ეხლა სადგურის სიმძლავრე არის ინვერტორული 1300 კილოვატი, ხოლო პანელების სიმძლავრე არის 1640 კილოვატი. Coca-Cola-ს საწარმოს აქვს 24 საათიანი სამუშაო ციკლი. შესაბამისად, ჩვენ შევძელით ის, რომ Coca-Cola-ს საწარმო მზის საათების პერიოდში მარაგდება სრულად მზის ენერგიით. საწარმოზე განთავსებული მზის ელექტროსადგური თავისი მასშტაბურობით ერთ-ერთი დიდია საქართველოში. შესაბამისად, Coca-Cola-ს საწარმოში ჩვენ ამასთანავე გვქონდა უნიკალური გადაწყვეტა. ეს არის პირველი მზის ელექტროსადგური, რომელიც არის ეგრეთ წოდებული საკუთარი მოხმარების სადგური. ანუ სადგური ქსელში გამომუშავებულ ელექტროენერგიას არ აბრუნებს, ის სრულად ხმარდება საწარმოს საჭიროებას. ეს ყველაფერი შესაძლებელი გახადა იმ თანამედროვე ტექნოლოგიებმა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ. ეს არის პირველ რიგში Huawei-ის გარდამქნელების სისტემა და ჭკვიანი მართვის სისტემა, რომელსაც უყენია მრიცხველი, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ ჭარბად გამომუშავებული ელექტროენერგია ქსელში არ გადაედინება. პროექტის წარმატებამ განაპირობა ის, რომ Helios Energy და Coca-Cola აგრძელებენ მომავალში თანამშრომლობას დამატებითი სიმძლავრეების განვითარების მიზნით. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი სხვა საწარმოებისთვის, ვისაც სურს თავისი საწარმო გახადოს ენერგოდამოუკიდებელი, ეკომეგობრული და მომავალზე ორიენტირებული.